ეს 200, ეს 300, ამით შარვალს ვიყიდი ფეხსაცმელს, ზედას, შიდა ჩასაცმელ სვიტრს. ბარე მამასლარსაც დავამატებ და 300 ლარად ვიყიდი ამ ყველაფერს. ნიკა, დარწმუნებული ხარ, რომ 300 ლარად მაგდენ რაღაცას იყიდი, იმიტომ რომ რავი, ჩემ შემთხვევაში ძირითადად 300 ლარად ფეხსაცმელს ვყიდულობ ხოლმე. კი, დარწმუნებული ვარ. გინდა დამიზალდეთ? კარგი, და თუ მე მოვიგე, ყველაფერს შენ მყიდულობ. კაი იყოს, წავედით კი ებიში. ნახე რა კაი რაღაც. ვაიმე, რა მაგარი რაღაცეებია. ეხა მე წავალ უცებ ვნახავ. ამომყევი ჯერ. აა, ბიჭები ზევითა? კი, რა არის? არა, უცებ. მე ფეხსაცმელი შენ შარვალი შემირჩიე, მე ზედა. ეს საჩუქრად. აი ეს ნახე რა ლამაზია. აუ, კი, თან მოუხდება. ვაუ, რა მაგარია, ძალიან გიხდება. დარწმუნებული ხარ, რომ 300 ლარი ღირდა ეს ყველაფერი? ნახოთ სალაროსთან. ჯამში გამოვიდა 269 და 80 თეთრი. არაც გადავიხდი. რამდენი? 269. დიახ. თიბის. გამედი, გამედი. გითხარი 300 ლარში ძალიან კარგადაც ჩავეტევადი. კი არა 300-ზე ნაკლები დამინდა. კურტკაც ვიყიდე, ფეხსაც. თაკო.